მოგესალმებით. გმადლობთ რომ მოგბრძანდით. ეს არის უკვე აი მ სერიიდან პოლოლექსია რაც დაგეგმილი მქონდა და ბოლოს შედარებით ოდნავ ტექნიკური იქნება მაგრამ ძალიან ტექნიკურ დეტალებში არ წავალ. ანუ მითხა ფაქტორები ეს იქნება თავმოყრა იმისი რაც აკამდე ვილაპარაკე. ა დავინც არ იყო, ვთქვათ, ძინალექსიებში რაღაც მოკლეშინა არსმაის, შინაარსმაის გაიგეთ და თან ამავე დროს ვინდა რაღაცნაირად ესე ხაზი გავუსვა, რომ seti, ეს ანუ აბრევიატურა search for extraterrestrial intelligence, არამიცერეს იოსლის გონიერ სიცოცხლის ძიება არის საკმაოდ შეაძლებელი, მათ შორის ესეთ კონექსში, როგორც საქართველოსა ანუ ამ კლინობიტი 140-པოპ ანუ პატარა ბიუჯეტიან ქვეყანაში პოლიტიკური ეს როგორ გავითვალესინოთ კლინობიც არ ვიტყვი მაშინ და ანუ იმის გამო მითხრა რომ საკმაოდ შესაძლებელია ზალენ მაგალით დონის მეცნიერების კეთება საქართველოსიც ბევრი ფაქტორია ხართია ბოლოსიც ვიტყვი რაღაცას მაგრამ ჩემი აზრით ეს ძალიან საინტერესო თემა აა, საკმაოდ საინტერესო მიმართულებით შეიძლება წავიდეს. მოკლედ. დღეს რა ზემინდა რის რა კონტექსში მინდა ველაპარაკო? ახალი წიგე წინა ერთ ერთ რომელიც ლექსიაზე ვახსენე, გასაოცებელი კოსმოსური არქეოლოგია. რაც გულისხმობს კოსმოსში არსებული ჯერერთი თუნდაც სივცხლეზე არის ყოს ლაპარაკი, კოსმოსური არქეოლოგია უკვე პრინციპში არსებობს. Имтором ჩვენი уახლოвесио vonat космосис, дедамици сияхловеში, არსებობს მთელი სამსახურები NASA-ში, а-а, სადაც იქ იყვლენ იმ, ასე ვქოთ, ხელონური თანამგზავრების ნარჩენებს, სადაფრინავენ ისინი, რომლებიც გამოვიდნენ უკვე წყობიდან და ეშალენ და მათი რაოდენობა ძალიან დიდია. ამიტომ ფაქტობრივად ეს შეიძლება პრობლემას ქმnidეს მომავალი მისიებისთვის და ამიტომ საჭიროა მათი აღმოჩენა, ნეიტრალიზაცია რაღაც გზით და მინიმუმ მონიტორინგი. ამიტომ ამხრე ეს დარგი როგორც ეგეთი საკმაოდ საინტერესო ეს თუ არა საცირო დარგია ხოლო ის არქეოლოგია რა ეს მე ხოლვაპარა კოსმოსური არქეოლოგია ეს ნამდვილად საინტერესოა ლაპარაკი არის იმაზე თუ არამცერე სიოცკლე გონიერი არსებობს აა მინიმუმ ჩვენნაერი მანქინის კოსმოსში აუცილებლად უნდა დაობდეს რაღაც არტეფაქტებს ანუ ყველა ვარიანტიში ჩვენ სწოვებთ ჩვენ არტეფაქტებს არამარტო დედამიწაზე არამედ ისტორიულად ხო არქეოლოგი განმარხებული არტეფაქტები ამას დადასტურებდა, რომ თქვა დაწყებული პირველი პირველ ყოლი ადამიანიდან მოყოლებული დღემდე იქ ქვის არტეფაქტები ანუ ხელოვნურად შექმნილი ქვის ან ჩაქუჩები და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ წარმოგდგენა გვექმნება, როგორი იყო ის თქვა მასიდელი ცხოვრება იმ ადამიანის და მათ შორის კოსმოსში შეტოვთ ამ არტეფაქტებს. ამ წუთში გითხარით, რომ ის დათოვებული დათოვებული გამოსულიყო ექსპლუატაციიდან. კოსმოსური კომალდების ნარჩენები დრემდე იქ არის. ზოგერთი ჩამოიყარა უკვე, მაგრამ დიდი ნაკლი დარჩა. და ნუ, ესე იგი, თუ წარმოიდგენთ რომ ვინმე ჩვენnaire ჩვენnaire მინიმუმ სივრცითის მქონე გვეზებს ჩვენ, გვეზებს კარკული მეთოდოლოგიით და მეთოდოლოგია მეტაკლებს საერთო უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ ერთ ერთ საერთო სამყაროში და ფიზიკის კანონები ა ჩვენთვისაც და მათთვისაც არის ერთი და იგივე. ამიტომ მეთოდოლოგია სულაბთ მიშლობა არ აქვს. იმას როგორი არის, თქვათ, მათი ცივილიზაციის ტექნოლოგიური სურათი. თუ ისინი მინიმუმ იმ დონეზე არიან, როგორც ჩვენ, მეთოდოლოგია მეტად აღკლებათ იგივე უნდა იყოს იმ იმ თემროთ მათაციციან. თუ თუ იკლოვენ სამყაროს ციანო, ამ სამყაროში როგორია როგორი არის განაწილებული ნივთიერება, როგორი არის განაწილებული გამოსხიერება, როგორი გამოსხიერება არსებობს там висяність, что შეიძლება амذيةбес процесі радіо хвиліс агмощенінац, რომელიც გაგზავნილია ჩვენს მიერ космосі. ასე რომ, ეს ასე ვთქვათ, სურათი, ანუ ჩვენ აქედან ეს რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ხოლმე ვივარავოთ როგორ ფიქრობს იქაური, ფიქრობს თუ არა და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ის გონიერია, საფუძვლიანად შევთვის როგორ ენაზე ფიქრობს, რა ენაზე ენაც აქვს თუ არა. გონიერია და თუ შეიმეცნებს სამყაროს მისთვის ფიზიკის კანონები იგივე არა ჩვენთვის. თუმცა სხვა ტერმინოლოგიით წერდეს ამ ან არ წერდეს, ან ფიქრობდეს, ან არ ფიქრობდეს, ან სხვანაირი ფორმა კონდეს, დეტალებში შეიძლება არა აქვს. ამიტომ, э, артефакტების ძიება, э, ერთ-ერთი მთავარი, э, ასე ვთქვათ, მიმართულება არ ამიცირეს ისөзბა ძიებისა, космоში. არის артефакტების ძიება, თავარი მიზეზები მდგომარეობს იმაში, რომ წინა საუკუნე ფაქტობრივად ჩავარდა წინა საუკუნეში მ მთელი ფოკუსი გადატანილი იყო სამყაროს კოსმოსის მოსმენაზე. ანუ მოდი დავ მოდი დაველოდოთ ვიღაცის მესიჯს. ხათო წამოიdevkitენ რომ რამხელა ჩვენი სამყარო თუნდაც უახლოესი ჩვენი ასე ვთქვათ სახლი, რომელიც არის galactica, იर्मის სახლომი. 100 მილიარდზე მეტი ვარსკვლავიაშიგნით. და ასეთ galactica-ა კიდე სამყაროში არის დაახლოებით 1 ტრილიონი. ასათით უშас მილიარდია ხო ვარსკვლავები მინიმუმ. ხოდა მ ახლა ჩვენი სამყაროთი ჩვენი უახლოესი სახლით რომ შემოიფარგლოთ როგორც არის ირმის ნახტომი milky way-ს რომ ეძახიან. აა იქაც კი ინტერნეტ ბევრია, ასე თქოც, ასე თქოც ციფრზე რომ ਉਹ დაასეთ წარმოუდგენელია რომ წარმოუდგენელია რომ რაღაც ძალიან შეეზღუდო თავი მხოლოდ რადიო მესიჯით და რატომ? რატომ არის ეს შეზღუდვა? ან ეს არნიშნავს იმას რომ არ უნდა მოусმინოთ. უბრალოდ დიდი შან ანუ albatoba imis rom ginda to ara schensker mou moushvers tavis radars radioradars deda mi tsisken mi sistemisken a imis gatvalisinetit rom zalen patarati es zalen pataraku tkh marta zalen pataraku tkh odnavt stomilebit rom gaitsios meore gverze shormanzinelbez es odnavt stomileba zalen didmanzes zarmuat kista sheleba chven akutsdes anu vegar da vitjirot mati es vokat mesecji amiton es arti pakti meore is rom gamosqiveba nebismiere matchoris მანძილის მიხედვით მისი ინტენსივობა მცირდება მანძილის კვადრატით. ანუ მანძილის ორჯერ გაზრდით, ინტენსივობა 4ჯერ კლებულობს. სამჯერ გაზრდით, 9ჯერ. 10ჯერ გაზრდით, 100ჯერ. და ასე შემდეგ და კოსმოსი იმდენად დიდია, რომ სრულიად თუნდაც უახლოესი ჩვენი ვარსკვლავიდან ალფა ცენტავრის ზონიდან, რომ ვიღაცამ გამოაგზავნა ისეთი რადიო სიგნალი, როგორც ეს ჩვენ ვაგზავნით, თქვა, ყოველდღიური ტელერადიო კომუნიკაციისთვის. დედამიწაზე მევა საკმაოდ სუსტი სიგნალი. საკმაოდ ეს メッセージ შევწერ ვერ დავიჭერთ მაგრამ განსაკუთრებით ეს უახლოვეს პარსკლავზე გითხარით. ამიტომ თუ თუ იმ პარსკლავზეა ლაპარაკი რომლებიც ჩვენ გან იმყოფებიან ძალიან შორ მანძილზე მაშინ მარტო მოსმენის მოსმენაზე ესე ვქოთ მთელი იმის ჩამოკიდება მიმართულების არის არასწორი. და ყმოჩთა კიდევაც რომ არასწორია ძინასა უკუნაში იხარჯა საკმაოდ ეს სოლიდური თანხები მაგრამ რეფერები ვერ იქნება ალბათ შეიძლება ბუნებრივია ელემენტაროდ მათემატიკურად რომ დათვალოთ ალბათობა როგორია ამო ძალიან პატარა. Амитом х комплексური უნდა იყოს СЦ-სები ზეба космоში. იმიტომ რომ თანაც იმიტომ რომ ჩვენ ისიც არ ვიცით СЦ-ს როგორი არსებობს. უფრო მეტიც ის კი მარტივადე არ არის ახლა, პარაकिრომ ჩვენ არ ვიცით სიცხლე როგორი ბიოლოგიისაა. ბი როგორი ბიოლოგია აქვს. ბიოლოგეს თავი რომ დავანებოთ არ ის იმით ეს არ უნდა შევიზღოთ თავი რომ შეიძლება ის აм ის ნიტირები ზგნას აწყობილია მათი ბიოლოგია. Тито нитиერება სრულად სხვა ელემენტებისგან შემდგარე. და თამედრო ფიზიკაში არსებობს გარკვეული ნუ რიგი პრობლემები და ერთ-ერთი პრობლემა მდგომარეობს იმაში რომ ჩვენ პრინციპში სწორ ვიცით რა ნაწილაკები არსებობს ბუნებაში, ანუ ყველ არ ვიცით. ნამდვილად არ ვიცით, ნუ რა ნაწილაკებია ჩვენს გარშემო ელექტრონები რომლებსაც ა სადენებში გადაიან და დენსქმნიან. პროტონები და ნეიტრონები ესგანა ჩვენი ატომების ატომბირთვები შეადგენიან და იქ ელექტრონებიც არიან, მათ შორის მაგრამ დამერცგუნეთ ნამდვილად ჩვენ ნამდვილად ვიცით რომ არსებობს კიდევ სხვა ნაწილაკები რომელიც არ აღმოუშენია. და იქნები ისინი ამ შემდგარნი არიან ამ ნაწილაკებისგან. მაშინ ხომ ხუთებით რომ არათუ მე მას მათ ჩვენ ხელს ვერ ჩამოვარტთ ჩვენი აქვს თუ არა საлке საკეთხია კიდევ. რატო უნდა იყოს ჩვენ ნაერი. მაგრამ შეიძლება უბრალოდ აბსოლუტურად არაფანტასმაგორიულ რაღაცას გეუბნები, შეიძლება აი აქ ის იმ იმ ნიუტერიებისგან შემდგარი არსებად დააყენოთ და ჩვენ ის ვერ დავინახოთ, იმიტომ რომ უბრალოდ ის ნიუტიერება ჩვენთან ურთიერთქმედებაში არ შემოდის. ანუ ჩვენ ერთმანეთისთვის ვართ გამჭორვალეები. ანუ ხომ ხდებით რამდენად თან ამას ამბოქს ფიზიკა, რომ ეს სრულიად შეაძლებელი. ამიტომ თუ თქვენ ਵეზებთ არამიციერ სიოცხლეს უნდა ა ვიცოდეთ, რომ შეაძლოა ის სიოცხლე იყოს ძალიან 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 ეგზოტიკური ჩვენი გაგებით. ამიტომ ამიტომ ა მინიმუმ ერთ არქზე ჩამოკიდება არ ღირს. და ერთ-ერთი ასეთი, ну, ასე ვთქვათ, არქი, რაც აусებად ასათვისებელია და ამ ამაზე აусებად ღირს ფიქრი. ეს არის საქართველოს აი артеფაქტები космосури და მე ვიлаპარაკებ ორი ორი ტიპის артеფაქტების კლასის. შეაძლებ აღმოჩენაზე ჩვეულებრივი телескопებით. Но flat ჩვეულებრივში მე არ გულისხმობ самоقارული телескопы, რომლებიც ვთქვათ, rats scolis лабораториებში ახולם. А, معنات артуисе დიდი зоმის 1 м დიამეტრიის, ну, ზოგодот телескопი წარმოადგენს, э, так сказать, сарqués, რომელიცაც რაც უფრო მეტი დიამეტრი აქვს, მით უფრო კარგია. იმიტომ რომ упро промете зонის sarke, anu teleskopi, upro mete energeias miigebs, igive droshi rashis miigebs meore, upro patara diametris kone, gashliobis kone teleskopi, khom. Amitomaris teleskopebis ganvitareba, gulis khops imas rom rashis izleba didi zomis tepshi da vainstalirot an avaatsqot da davdgat aitsot chotakhnisin chinetma dadga, upro gausho eksplotatsiashi zalen didi радиотелескопы, у которых диаметр, а этот Тепшис диаметр, они 500 м. Но хотя, ну, э, есть, а мы же jamás cuales эти телескопия, rats агебула и matchesorisats. А, дахлобыть 300-метрийный диаметр есть его Аресибос обсерватория, რომელიც Чამოინგра. Это есть где-мазе дидия. А, потом, э, тенденция какая-то. Хода, мне ихла лапаракол имазе, ром чвеулебрири оптикури телескопобит ან ჩავლებრივში არ გულიცხობ კიდევ ერთხელ ჩავლებრივს ამოყარულოს რომ ვთქვათ სახშე შეიძლება გიძგათ ბევრს აზოგი ერთს მაინც არამედ მეც დაკლებოთ პროფესიონალური ვთქვათ თუნდაც როგორიც აგენია არის აპოსტოლის ऑब्ზერატორიაში დღეს არის ტენდენცია ასეთი რომ ტელესკოპებმა დაკარგეს დედამიწაზე რომ არის დაინსტალირებული ტელესკოპები დაკარგეს აქტუალურია მეტყველო უკვე არსებობს ტელესკოპები რომლებიც გათანილია სატელიტებზე და ა მე მაქვს რა თქო მე მე გონია და დარწმუნებული ვარ რომ ამ ტელესკოპებისთვის ახალე C4-ის შეძენა სრულიად შესაძლებელია თუ ისინი ჩართებიან ამ პროექტებში. სეტის პროექტებში და ამაზე მინდა ველაპარაკო სწორედ დღეს. ანუ იგივე აბასტუმაში რომ აყენია და უშეთ რამდენიმე ტელესკოპი ერთ-ერთ ერთ-ერთი არის რაღაც. ნახევარი მეტრიც არის დიამეტრიში, ეს ძალიან კარგი ტელესკოპია. აი თუმცა უკვე ჩამოვარდება ძალიან ჩამოვარდება იმ სუპერ თანამატებელ სატელიტებს ზე გატანილი ტელესკოპებს თუნდაც აი უები გაიტანეს ოთახი წინ უებ ტელესკოპი გაიგიათ ამის მიუხვედავთ ეს სული თანიშა სიმას რომ იგივე აბასტუმანია სხვა ან თქო ტურინის ऑब्ზერვატორია ან თქო რომელიმე ბრერას ऑब्ზერვატორია ამ ამ ყველანდარი სამეცნიერებიდან გამოსულია გარეთ შეიძლება დაბრუნდეს უკან ტანკლებში ჩაერთოს მოკლედ ნენელებს عاوز შეփეხლა რაზია ლაპარაკი. აა ეს მ რამდენიმე ლექცია შეუკ მეუკო თქვი, მაგრამ აქ კონტექსტი ხანერი იქნება. აა დიდი გარღვევა მოხდინა დიგან და აისონმა თუ არ გაიგეთ ეს ძალიან ცნობილი ცოტა ხნ ისინ გარდა ისवला, თეორეტიკოსი იყო, მაგრამ დიდი წვლილი აქვს აა კვანტური მექანიკის შემოღალებებაში. უდიდესი წვლილი და მან მას კონტესტი დია რომ თუ ისივეცე არის საგზნობლად, საკმარისად განითარებული ჩვენ თანშედარებით. ამას ქვია მეორე დონის ციკლაცია. ანუ მეორე დონის ციკლაცია, რომელდაც შეsrcset 1 ნარი გამოიყენოს საკუთარი ვარსკვლავის სრული ენერგია. ჯამში. აი, ყოველ წამში თქვათ ჩვენი ვარსკვლავი მზე დაახლოებით ყოველ წამში ასხივებს დაახლოებით 4-ს რომ მიუწეროთ 26 000 ნი აი ამდენ ჯოული ენერგიას. ანუ აი 4 426.0 მიუწერო, აი ამ ვატ სიმძლავრეს გამოიმუშებს ჩვენი ძე. ანუ ჩვენ რომ ვიყოთ მეორე დონის ეს ნიშნავს რომ ჩვენ მოახდენთ utilizebas, ანუ გამოყენებას ამ ენერგიის. ნუ ჩვენ მაგდონის არავართ. თუმცა თუ მაგდონის არის ცივილიზაცია, ფილმანდაისოს შეფასებულიცა აქვს, რამდენ ხან შეიძლება გახდეს ჩვენი ცივილიზაცია იმ დონის დაახლოებით სამათეს წელიწადში, სამათეს წელი კოსმოსურ მასშტაბზე არაფერი არ არის. და თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენი galaktikis წვლოვანება არის 10 მილიარდი წელი, სამყაროს წვლოვანება არის 14 მილიარდი წელი. სამეთეს წელი ეს არის თვალის დახამხამებაც არის. ამ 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 თვალსაზრისით. ამიტომ ნუ პრინციპში ესეთი ცივილიზაცია უნდა არსებობდეს, უნდა არსებობდეს სوادჭორის კიდევ ვიტყვი, ანუ ზინალექსებიდან რაღაცა ეს ეს ყველაფერი ნაკთმე მაქვს. აი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ საშუალო წვლოვანება ვარსკლავის ჩვენს galaktikashში. მსის ტიპის ვარსკლავის. არის დაახლოებით, ნუ ესე 1 მილიარდი წლით უფრო ძველია ვიდრე ჩვენი მზე. რას იმას ნიშნავს რომ მან ევოლუცია დაიწყო 1 მილიარდი წლით უფრო ადრე? რას იმას ნიშნავს რომ თუ ეგეთი ვარშლავის სიახლოვეში არის პლანეტარული სისტემა და ჩვენ ვიცით დღეს დანამდვილებით უკვე რომ თითქმის ყველა ვარშლავს აქვს პლანეტარული სისტემა. თუ არის პლანეტარული სისტემა, აა მაშინიკ, აა თუ პირები საკან შესაბამისი იყო და თუ ისცავიდა ევოლუციური პროცესი, ისცავიდა ევოლუციური პროცესი, 1 მილიარდი წლით פרוაძრავ იტრეშვენთან. და თუ ერთმანეთ არ გაანადგურეს იმcivilაციამ, მოდი დავუშვათ, რომ მაინც ევოლუცია თავისთავად პოზიტიური მოვლენაა. აა თუ ერთმანეთ არ გაანადგურეს, მაშინ ისინი დღეს თუ ჩვენ ვინმეს ვეძებთ, ყველაზე მეტი შანსია ვიპოვოთ ჩვენზე გაცილებით წინ წასული ციਂტასული ვიდრე ჩვენნაირი. Okay? ამიტომ დაისონმა ესე თიმოსაშრები გამოთქვა, რომ მოდი, ვეძებოთ, ანუ თუ ესეთი აზრი აქვს, თუ ესეთი იდეა მოუვიდა და უნარი შეცეს, ანუ მეორე დონისა იმ ცივილიზაციის, მაშინ აა გამოდის რა რომ აა გამოდის რომ ეს რომ განახორციელოს, მანდ და თავის საკუთარს ვარშლავაი მოათავსოს გარშში. ეს უკვე ფიზიკის კანონია. ანუ რა აა ტექნოლოგიური, ისე ვთქვათ, სურათის არ უნდა წარმოადგენდეს, როგორცაც არ უნდა წარმოადგენდეს ეს ცივილიზაცია, ყველა ვარიანტიში ვარშლავი თუ გარში არ მოათავსე, მშlocalPosition არის ზანი ფირებს გარში. გარში აUserService რომელიც თანთქავს ამ გამოცხებას, იმიტომ რომ გამოცხებავთ ჩემთან. მიდის ჩემგან, ჩემთან რომელიც მოდის გასაგებია დავიჭერ, ну ის. ზის ელემენტებს, ბატარეებს დავაყენებს solar panel-ებს და დავიჭერ, მაგრამ რომელიც მეორე მხარეს მიდის, ამიტომ სპერო. აა დაახერხება კიდევ ფიზიკის კანონი. ეს ერთ-ერთი თერمودინამიკის მეორე კანონი. პირველი კანონი ალბათ ხოლას გაიგიეთ სხვა ტერმინოლოგიით, ენერგიის შენახვის კანონი ხྱི་ ამას. მეორე კანონი ფაქტურად ნიშნავს იმას, თუ ჩვენს ენაზე გეტყვით ამ ამ ტიპის, ამ ამოსანის ენაზე გეტყვით, ნიშნავს იმას, რომ ეს სფერო უცებად გათბება. თბილი შეეული, მათ შორის ჩვენი შეეული, ასხივებს თვალისთვის ფხილავ, გამოსხივებას, იმპრესტელ გამოსხივებას. ეს ის გამოსხივება, რომელიც ღამის ხედვის აპარატები რომელსაც იყენებენ, აი ის პრინციპი ან ეს არის იმპრესტელ გამოსხივება, და ამიტომ რა თქმა უნდა, ასებობს arsebobs kidva simpatseli astronomia anu astronomia romleits romleits ezeps anu mimartuleba romleits ezeps infratitel spektrshi khilul kosmosu ob'ekteps astrofizikuro ob'ekteps khoda tu uh, tu eseti artefaktebi arsebobs dysonis sferoebi kviat am am um, um, megastrukturebs megaia struktura imitobro zomit unda ikos dakhloebit rigobrivat se odnometi odnom naklebi dakhloebit asi milioni uh, kilometri anu igiveras ა 50 000 იგივეა ჩვენგან ზემდე მანძილია 150 მილიონი კილომეტრი ჩვენგან ზემდე მანძილია ეგეც შეფასებულია სხვა ჩოლის რომ იმ დონისვეც ეს არ გაუჭirdება ამის ეაგება ეხა ჩვენი გადასახეთე ძალიან რთულად ჩას კი არა როგორ უნდა ააგოს მაგრამ ლაპარაკი არის დროზე დრო საკმარისი აქვს აა მისი ჩვენ რო მივახცეთ იმ დონეს გჭirdება 300 წელი სადაც 1000 წლის რიგზია ლაპარაკი ამ ამ დროში შეიძლება იმ ცივილიზაციამ ააგოს მეგასტრუქტურა მეცო ჭყალებში ნელა და ასრულოს Okay. Um ano. Um gamos khibonda ikhos aseti, როგორ ის გითხარით და და საქმე რაშია ეხლა? კი, მაგრამ ეს ერთი მხარეა, ინფრაციტელი. მაგრამ ინფრაციტელディー პასანში არ მუშაობს ჩვეულებრივი ტელესკოპები, ისინი მუშაობენ ა მუშაობენ ჩვეულებრივ ხილულ სპექტრში, ეს ოპტიკურ ხილულ სპექტრში. ა რა ოპტიმიზაციის ამოსანა უნდა კონდეს? ну не бисмертив лециас, мачорис имасац, რომელიც ძtildelops agos uh, megastruktura. ოპტიმიზაცია ჭერდება ყოლაფერც და ყალას. ну, მე პირველიში შეიძლება ჩვენება, sagt mot eseti astu sirtuli shepasebebit, rom is nivtiereba romis gasunda ago shen, nivtiereba ara, mot es tokvat, ho, jump shi nivtiereba, nu qelana er, ki batono. romis gasunda ago shen uh, gamozertso ga es sfero, uh, Dyson-is da, sfero. ა ნუ ნამდვილად მოიპოვება ნებისმიერი ვასკლავის პლანეტარული სისტემაში. მაგრამ მოიპოვება ნიშნავს იმას, რომ გამში რა ყოველ პლანეტა შეკრიბო ესე წოცვით შეაერთო, კი, ის ნამდვილად გეყოფა ამ ამისთვის, მაგრამ მაშინ მთელი მთელი სისტემა უნდა დაშალო ფაქტიურად და ყველა ყველაფერი გამოხიკო აქაც. და ამ და ამისგან ააგო ერთი დაისონის სფერო. რა თქმა უნდა, ოპტიმალურად 60-ანა მნიშვნელოვანია აქაც, იმიტომ რომ მოითხოვს ენერგიის რესურსებს. энергетику რას უთუ მე მე თვითონს ბჭყალებში იქაურ ადამიანურ რესურსებს რაც უფრო მალე გააკეთებს რაც უფრო მცირე ნიფიერების დახმარებით მით უდო ბუნებრივია რომ ეს ამოსანა იქაც უნდა იდგეს ძალიან ბუნებრივია ჩანს ანუ მე ის პამიდან რაც უფრო პატარა იქნება ეს ა მეგასტრუქტურა მით უფრო კარგია და თუ იგივე როლ შეასრულებს პატარა ნიშნავს რას მოგლეთს ა ეს თუ არის ერთადერთი ვარიანტი დაისონის სფეროსი ვარსკლავის გარშემო მე მას მოკავშირებ ამ კითხვას, კითხვას მოკავშირებ იმასთან, თუ რატომ შევარდა set-ის პროექტით, თუნდაც Dyson-ის Spheros-ის შეებაში, იმიტომ რომ ა ფაქტობრივად აი შეემპირდა მიმოწერა სხვა ჩო სამ ადამიანთან ძალიან მიხარია რომ მქონდა ამ თემაზე მიმოწერა. მასქონდა ძალიან საინტერესო და ერთ-ერთ წერილში მომწერა რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ შემოწმოთ აბსოლუტურად ყველა არქი, ნუ არქიპირობითაც. არ უნდა შემოიფარგლოთ იმ თუნდაც მოსმენით დიო მოსმებით ეს არ ნიშნავს რომ მოსვენაზე ვარ კი არა თქვა თუ არა ყველა ფერი რადიოსესუნო მოუსმინოთ ინფრასითელ დიაპაზონში შეგვიდავეზებოთ ესეთი دايსონის სპერობები دايსონის მეგასტრუქტურები მაგრამ მაგრამ სადაც შეიძლება იყოს რომ ვარიანტი არსებობდეს რომ ჩვენ გვაქ შანსი და იქ და ამის შანსი არსებობს პრინციპში თეორიული მაინც რომ ის ცივილიზაცია იყენებდეს ამ ვარიანს და ჩვენ ეს არ უნდა ხოთ ეს არის შეიძლება შეიძლება პסיქოს უზუტა ის ადგილი რომელიც სადაც მართლა გველოდება აღმოჩენა ხო 아무তো ეგეც ყველაფერია სანახავი მეყodimsi რა პრობლემა კომპლექსურია იმენად რამდენაც ჩვენ ის ის კი არის როგორი სიოცხლეა ის ანუ რო ისეც კი გითხარით ფიზიკი ფიზიკური თვაზრესით როგორ ნაცალაკებისგან შემდგარია ეგეც კი ეგეც კი არ ვიცით არ არის აუცლებელი ჩვენერი იყოს ხო ამიტომ თუ ჩვენ გვინდა ერთი მხრივ ოპტიმიზაცია რომ ძალიან პატარა იყოს და პატრანი შნობს რას? პატრანი შნობს იმას, რომ ის უფრო წხელია. ასე უფრო ახლო. მე თან ერთი მხრივ კარგია ოპტიმიზაციისთვის. ა პატარა ზომისメガსტრუქტურა ნიშნავს პატარა მასას. პატარა მასის შეკרובება შეიძლება პლანეტარული სისტემაში უფრო მალე. პატარა ზომის მესტრუქტურის აგება ასევე უფრო მალე. შეკרובებას მალე, აგებას მალე. მაგრამ თან წხელია. უფრო წხელი. უფრო წხელი რას ნიშნავს? რამდენად წხელი შეიძლება იყოს? ა მოდი მინიმალიストური, აი ესეთი არც თუ ისე ოპტიმიストური კათლებით ვთქვათ. ჩვენ ცივილიზაცია რომელიც წარწმოდგენს არათუ მეორე დონეს, ის წარწმოდგენს პრინციპში პირველ დონესაც. პირველი დონე ქვია, ვინც არის ის იმას რომელიც იღენებს ვარსკვლავიდან, პლანეტაზე დაცემულ ჯამურ ენერგიას. აი ჩვენი მზიდან პლანეტაზე რაც მოდის ენერგია ჩვენ იმენერგიის უტილიზებას ვერ ვახდენთ. აა იმ იმ ტემპში, ანუ ვერ ვეწევით ჯერ ჯერ არ ვართ მაგდონეზე მისული. ჩვენი ეს კოტ შკალა არის 0.75. Ну და თუ დაამრგვალებ, გამოდის 1, მაგრამ აა ჩვენ რომ მივახცეთ მაგდონეს, გვჭირდება 1000 წელი. 1000 წელიში დაახლოებით. ეს შეიძლება 800-900. დაახლოებით მაგდონეზე მივალთ, მაგრამ ყოველში ამით იმის გამო მითხრა რომ პირველი დონის არა ვართ, არა თუ არა თუ მეორე მაგრამ ჩვენც კი შეგვიძლია მივიღოთ უკვე გვაქვს მიღებული ეს თქო ასეთი მეტა მასალები, მეტა ნივთიერებების ასე თქო გამოგონებად შეგვიძლია და მათ энерგია ამ ინდუსტრიაში არის მაგათ გრაფენი. ეს არის ყველაზე ეს არის 10 ჯერ უფრო გამძლე ვიდრე ვიდრე პოლატი. უძლებს 5000 გრადუსს დაახლოებით. და ამავე დროს ასევე საკმაოდ საკმაოდ დაბალის სიმკვრივე აქვს ანუ საკმაოდ მჭათია ფოლასთან შედარებით ანუ თან ჩათია და თან 10ჯერ უფრო გამძლეა აი ჩვენ რომ აი თქვა თეორიულად დავუშვათ რომ ამაზე უფრო კარგი საშუალება არის შესაძლებს ვიდრე გრაფენი ნიუ თიერება გრაფენი გრაფენი სხვა შეიძლება არის რა ნახშირბადები რომელიც საკმაოდ ბევריה ჩვენს galaxy-ს მოსშითე matcher-ის უახლეს კოსმოსში ძი სისტემაში ძალიან ბევრია ანუ გრაფენის აგება, ანუ აცقობა უკვე შეგვიძლია. ხო და თუ ამ გრაფენს, გრაფენით, ასე ვთქვათ, გავაკეთებთ მეგასტრუქტურას, ისე რომ იმდენად პატარა იყოს, რომ მზესთან მივიდეს, ისე ახლოს, რომ ტემპერატური იყოს 4000 გრადუსი. ნუ ერთი მხრივ თვითონ შეუძლებელია, ხო, მაგრამ შეუძებელი არ არის გრაფენს არაფერი არ მოუვა. 5000 გრადუსი უძლებს, მერე მერე დაბიშლება. 4000 გრადუსზე არაფერს ის მსგავსი არ მოძმის. 4000 გრადუსზე თუ აა ми ми ვიტანთ ამ იმას, რა ქვია, მეგასტრუქტურას, ანუ მეგასტრუქტურას ავაშენებთ. მის ზომა გამოვა, ну, დაახლოებით, ай, 200-ზე უფრო პატარა იქნება, ვიდრე ვიდრე ჩოლობრები, კლასიკური მეგასტრუქტურა, რაც დაისონს ჰქონდა თავის თავის, ასე ვთქვათ, მოსაზრება, როგორიც ჰქონდა თავის ცნობილ სტატიაში. ეს ეს შრომა ჩვენ თავის დროზე დავწერეთ თეთრი რამდადინიმე წლის წინ და ძალიან დიდი ეს გამოხმობა გამოიწვია, სწორედ იმით, რომ ორმაგი მოგებაა. ну შეიძლება იყოს сам магі могeba, ертиром дивтиреба ძალიან ცოტა. მეორე რომ ძალიან მალე აღენებ. და მესამე რომ ტემპერატურა არის ისეთი რომ უკვე შეიძლება ჩვეულებრივი телескопით დაინახო ის. ინფრასეთელი ანუ ეგზოტიკური телескопი არ აღჯერდება. იბრაციტელი телескопები ძალიან ცოტაა ზოგადად. ისინი ან სატელიტზე არიან გატანილი, ან მაგალითად ვები ვები телеსკოპი გარდა ოპტიკური სასა ინფრასეთელში უყურებს. არის ჩილეში ერთი ऑब्ზერვატორია, ატაკამას ფთაზე, ატაკამას უდაბნოში, რომელიც ასევე ასევე ინფრასწრაფო დიაპაზონში იყურება, ანუ ეს ცოტა ეს ეს ბევრი არ არის და ოპტიკური ტელესკოპები, აგარ მაღაზიაში იყიდება, ამ ჩოლებრივი სამოყარულო ტელესკოპი, ანუ ფხილ სპექტრიში რომლებიც მუშაობენ. ამიტომ ამიტომ გამოიშნება ფხილუ სპექტრიში. ათანა თანა გამოიშნა, ანუ 4000°C-ში ეს ხელს არ ნაკურშხალი ფაქტიურად. ან ნაკურშხალი კიდე უფრო დაბალ ტემპერატურაზე შეიძლება იყოს. 4000° არ აქვს მას. და უკო ჩანს თვალით ის ცითელი თუ რაც არის რა, ის ფერი. ESP-トゥメタス გამოჩდება. ドラхан გამოჩდება ეს ნიშნავს იმას, რომ რომ ესე იგი ნუ პერსპექტივა არის რომ ჩვევულებრივი ტიპის ტელესკოპები ჩაერთოს მათ დაუბრუნდეთ ახალ ისეocl-ს, იმიტომ რომ ჩვევულებრივი ტიპის ასე ვქოათ ბწღალებში მოძრავი ტრესკობები უკვე უკვე მუზეუმის როსასრულებდნენ დღეს. არ არაფერი როლი არ აქვს სამეცნიერო გარდა მუზეუმისა. იქ შეიძლება სამეცნიერო ჯგუფები არიან უშაობენ. а, მაგრამ მაგრამ ისინი მუშაობენ სხვა ტელესკოპების მონაცემებით, რომლებიც სატელიტი ან რაღაც ისეთი एडვანს ტელესკოპები და ანუ ეს უშუალოდ ისერს როს მათ იქ გაქვთ თავის ვთქო მუზეუმში არ გამოიყენება. არადა შეიძლება გამოყენება აქ. ეხლა მეორე რამე, რაც ასევე საინტერესო აღმოჩნდა რომ დაისურ მოკეთქვა რომ ეს ქათეს უნდა იყოს сфеრო. მაგრამ თქვენ რომ აგოთ сфеრო, აკეთოთ ეს უშუალებელი сфеრო და მე თვითონაც სფერო რომელიც უფრო პატარა, იქ კიდე უფრო ძიმე პრობლემაა. მაშინ შეიძლება ჩვენება რომ ეს სფერო დაიჭმუჭნება gravitაციისგან. თანაც, უფრო უკეთერ დაიჭმუჭნება. ვერცერთი ნივთიერება თეორიულად შესაძლებელიც კი ვერ გაუძლებს შასი, ამის შასი არ არის რომ გაუძლოს იმ gravitაციას. ამიტომ სფერო არის გამორეცხული. მაგრამ მეორე მხრივ, სფერო მაინ სფერული ფორმა მაინზომიდა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ გამოცხება არ დაიკარგოს არც ერთი ფრჩი ჩვენთან მოსული განზე ყველა მხარეს ხო? ესე იგი ყველა باندې რაღაც ფეროს ვარიანტი, ნუ, სფეროს სფერომდე უნდა შევავსო. როგორ შეიძლება სფერომდე შევავსო? რგოლებით შეიძლება. რგოლს მე თუ ავდგები და რგოლების სისტემას დავამაგრეფა ესე გარშემოს. ისე რომ შევავსო რგოლებან, ეს სფერომდე, ხო? ბოლომდე შევავსო. რგოლის პრობლემა არ აქვს. რატომ არ აქვს? გეტყვით. მარტივია საკმაოდ. თუ რგოლი დაატრიალე ამ 3-ალის წყალობით ეფექტურად გრავიტაციის ეფექტს გააწონასწორებს. და გრავიტაციის როლი, რომელსაც ის უნდა დაჭმუჭნოს დაშალოს და დააზიანოს ის ნივთიერება ამ გრაფენი იქნება თუ რაც იქნება. უკვე უკვე გაakreბა, ანუ ავტომატურად ბრუნვის წყალობით, შენ იმ ანუ ის შეარჩიო ბრუნოს ამ გოლისტვის რომ ის ზალა გრავიტაციული ზალა დაანულო და პრობლემა მოსპო. ეს პრობლემა გარიქნება. Амитом, મતલბარო, მიხodimsara monolituri sfero, ar ari meore mkhrevi, aris unda iqos rgolebi. Ekhla es rgolebi tan ertad-ertivi variantia. Nu ar golebi, an goebtan miakhlobuli strukturebi. Asve fizikskamunitali ertad-ertivi variantia. Da akidan gamomdinare ragats saertlos kheltsera gamochtdeba raaqs, amas ra sheizleba kondes. Kheltserash guliskhop chven mais gvinda vezebot, kho? Isini. Tu gvinda vezebot isini, tagi am, a megastrukturebs ragats garkortisebi unda kondet. აი კიდევ ერთის ინტერესო აა კაფართოება დაისონის იდეის მსგავსი იმაში რომ შესაძლებელია სრულად გამოიყენოს აი იმ ციმციმцам გამოიყენოს არა და არა ვარსკვლავი დაისონის სფეროს სფეროში მოთავსებული რომ ვარსკვლავის ენერგია ენერგიის უტილიზაცია გამოიყენა ეს მოახდინოს არამედ არსებობს ჩვენ სამყაროში არსებობს ძალიან egzotikuri ობიექტები მაგთქუათ პულსარები სახელი იმიტომ არის პულსარი რომ აი პულსარი, ეს ისე არ მოხდება, რომachine-ს ეს პულსები დაბდეს ახეთეს. რა სა ჩვენ გვიყურებს თურმეტრიალებს. ძალიან პატარა ზომისაა თვითონ. რაც თბილისის პატარა ზომისაა, ოღონდ ამ ზომაში მოთავსებული არის რამდენიმე მზის მასა. წარმოიდგინეთ, რამდენიმე მზე რო შეკუმშოთ რამდენიმეზე 2-3 შეკუმშოთ 11 კილომეტრიანი რადიუსის სფეროში. აი, არის პულსარი, ნეიტრონული ვარსკვლავი ქვია. იმით აღრონ ნეიტრონების განშედეგა თურმე екторы საკეთ შეიძლება તો და ასખીებს ეს пульსარი ძალიან უცნაური ობიექტი ასખીებს მხოლოდ ორი შוכურის სახით ეს დიამეტრი საძენამდე გვხარეს თუ ტრიალებს აუ და შენ ახჭirdება ის ზემოთ არ ასખીებს პირომიტეთ შენ ჭirdება სარტყელი სფეროს მაგივად ანუ კიდევ უფრო კარგი ოპტიმიზაცია ხვდებით ხომ სფერო სფეროს ჭirdება უფრო დიდი massa ამას ჭirdება სარტყელი ანუ კიდევ უფრო პატარა massa ზი ала პარაკი აი რამდენი პატარა massa რგოლის რადიუსი არის იმასთან შედარებით ан 0. из რაც იყო ამ ვეზახით დაისონის კლასიკურ რომაში იყო ერთი ასტრონომიული ერთეული. ერთი ასტრონომიული ერთეული არის 150 მილიონი კილომეტრი. ამ ზომა შეიძლება იყოს сумცირე 1 მეათედი ან 100000 და მასაკი და დედამიწის მასაზე 1000 ჯერ ნაკლები. ან კიდე უფრო ნაკლები. ამ ხოდა ხოდა ეხლა როგორ დავინახოთ ეს ყველაფერი ჩვენ. ჩვენ დავინახოთ. უნდა ლაპარაკი მაქვს ара ა ძალიან პარამეტროვիտელესკოპებს, არამედ ჩვეულებრივ ტელესკოპებს, რომლებიც ძველი ტიპის ऑब्ზერატორიებში აყენია დღემდე. დავაქვს ერთ მეტრი, ერთ მეტრიან დიამეტრი, ერთ მეტრზე ნაკლები დიამეტრის ტელესკოპებზე. როგორ შეიძლება მათი დაнахვა? ზოგადად დაнахვა, ანუ რამის დაკويرება. ა ზოგადად რაც უფრო, ну, კრტალი ყო კობიექტი, ხო? ა მე თვითონ ნაკლები ენერგია, უფრო თანაენერგიას, ხო? მეთქონ ნაკლები ენერგია მოდის ექიდან. და ნაკლები ენერგია მოდის ნიშნავს იმას, რომ იქიდან მოდის ნაკლები რაოდენობა სინათლის ნაწილაკების. ამას weзахეთ ჩვენ ფოტონებს. ეხლა ეხლა წარმოიდგეთ რომ ინტერნეტ შორს არის ობიექტი, რომ აა нравится თქო, თქო, შემთხვევით ამის განმავლობაში მხოლოდ ერთი წალი ფოტონი დაეცა ტელესკოპის, რა ვიცი, სარკესან დეტექტორს არამეს. ეფექტან ну я тебе говорю, лагиндар. Здесь хоть что ли твали, ძალიან გძნობიარია. რამდენ თუ ердроულად დაეცა 4 თუ 5 ფოტონი, ჩვენ ხედავთ მას. Вот саჭიროა, сибнелеში acomodasiet, твали მეჩიეს სრულ სიბნელეს და მე როקו ხედავთ. Хода, ну, ერთი ფოტონი არ kvararо, სრულისურით აღადგინო და შეადგინო, ანუ რა ხდება? სურათი გადა უყო фото immobilets ра аркмара, ერთი ფოტონი არ არის საკმარისი. Амитом, амитом раунда იყოს, гадребаунда იყოს ханგრძლივი. Ара? ხაზგისილი გადაღება ნიშნავს, ეგესაბულ ექსპოზიციის დრო უნდა იყოს დიდი. ალბათ გინახავთ, გაგიგიათ მაინც რომ, როდესაც ტელესკოპები, ანუ განსაკუთრებით ეხლა მოდაშია ძალიან, ასტროფოტოგრაფია, ანუ როცა ასტროფოტოგრაფები მიდიან და რაღაც საინტერესო ობიექტის გადაღება უნდათ, ყოველ სამობენ ხოლმე რომ, მაინც თელი ღამე, ან რაღაც პერიოდი, ან 1 საათი ან 3:00-მდე, იყოს ექსპოზიციის დრო, ანუ ღია იყოს დიაფრაგმა ტელესკოპის და უқуრებდა ცას. იმ ამ距離ს რომელსაც იღებთ. იმიტომ რომ ის ადგილი ალბათ ძალიან ქტალია და ამის გამო დიდი ხანი უნდა უყურო რომ რაღ შეიძლება ბევრი სინათლის ენერგია დაეცეს შენს ტელესკოპს არა ხო და აი ჩოლები ტიპის ნახევარ ნახევარ მეტრიანი დიამეტრის ესე პროფესიონალური ნახევარ მეტრიანია როგორც მინიმუმი 48 სმ-ის შეფათშურის კრატ ნახევარ მეტრს არ არის აი ტიპის ტელესკოპისთვის ნუ აი 15 წუთი ექსპოზიცია დაmanachabs ეგ შესაძболи მერვე მაგნიტუდის ობიექტს. ნუ მაგნიტუდა არის რა, აი შეხედეთ, აი აქ დაალაგებული მაქვს. აქ სკალირება არის, თქოე ვეგა არის, ვეგა. გაიგიათ ალბათ ერთ-ერთი ვარსკვლავი. არის ნული მაგნიტუდის და მეਰੇ მასთან მასთან შე შედარებით დაალაგებული არის მაგნიტუდები, რაც უფრო მაღალია მაგნიტუდა, მე თვითონ ქსთალია ობიექტი. პირიქით დაგეკონოთ. ასე უფრო დიდი რიცხვი აქვს თვითონ ქსთალი არის ის ობიექტი. ამიტომ უფრო რთულია მისი დაჭერა, ასე თქოე, მისი დაფიქსირება. ხო? და თუ 15 წუთიან ექსპოზიციას გაუკეთებთ, აი ტიპიური რაღაც. ანუ 15 წუთი არის ღია და უყურებთ იმ ობიექტს, რომელიღაც ობიექტს. რომელიღაც ობიექტს რა, გულისხმობ Dyson-ის მეგასტრუქტურას უყურებთ. მაშინ ჩვენ დავინახავთ როგორც მინიმუმ მერვე მაგნიტუდას, მე მე მაგნიტუდა ჩათვლით, უფრო მკთავს აღარ, მაგრამ მერვე ჩათვლით და მერვე რა არის? ეს არის დაახლოებით 100 100 პარსეკს, ანუ 100 პარსეკ მანძილამდე გრძელდება. ერთი პარსეკი არის სამს რომ მიუწეროთ 15.0 ამდენი კილომეტრი. 41 პარსეკი. ანუ ეს ესე იგი, ახლა მოგატყუოთ 16.0. ეს ეს ნიშნავს, რომ 100 პარსეკი არის 100 ჯერ მეტი და ამ ზონაში ჩატეული არის დაახლოებით 13000 ვარსკვლავი. ანუ თქვენ ფაქტობრივად შეგიძლიათ მოახდინოთ ჩოლლებივი ტიპის არსトゥ ის თალამედროვე ტელესკოპი, თუმცა მაინც ऑब्ზერატორიის ტელესკოპი. მე მე შევობით მოახდინოთ 13000 ვარსკვლავის მონიტორინგი. მისი ახლოვეში არის თუ არ არის დაისონი სპერო თანაც. თანაც ლაპარაკი არის იმ ეს სპერო უნდა იყოს ხილული არა ინფრაწითელში. არამედ სწორედ ხილულში, იმიტომ რომ ამისი ამისი ვარიანტიც არსებობს, ამისი ესე ვქოთ შანსიც არსებობს. და გახსოვთ ხო ის რაც გითხარით ფრიმან და აისონის იდეა არც ერთი შანსი ხელიდან გასაშვევი არა იმიტომ რომ ისედაც შასი ძალიან პატარაა რომ ვიპოვოთ დრო ანუ gaumcheredimis ganisini არ შეובენ თუ არა თუ ისინი არ შეובენ მაინ შასი არის ძალიან პატარა რომ ვიპოვოთ იმიტომ რომ ეს არის ძალიან რთული პრობლემა სამეწლიელი ძალიან რთული პრობლემა ხო და 45 წუთი ექსპოზიცია მაშინ უფრო ხო 45 წუთი ნიშნავს რომ უფრო დიდი ხანი იყურებ და მაშინ კიდე უფრო მკთალი ობიექტის დანახვა შემიძლია მეტრე მაგნიტუდა. მეტრე მაგნიტუდა არის 160 პარსეკი. 160 პარსეკი რადიუსი, ესე იგი ამ სფეროში მოქცეული არის აი ამდენი ვარსკვლავი. ანუ ასトゥისე ცუდი ვარიანტია გამოვიყენოთ ესეთი შანსი, დაუშვათ ჩოლებრული ტიპის ტელესკოპების მე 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 შეობით და ნუ დავიწყოთ თქო და ცის მონიტორინგი. ახლავე ამინ თუ არა, არიან თუ არა იქ ესეი დაისონი სფეროები, ოღონდ ეს ერთი მხარე. ნუ დავინახეთ დაუშვათ, ანუ ანუ დავაფიქსირეთ ოთხთousand-გრადუსიანი ტემპერატურის ობიექტი, ნუ კი საინტერესო, ანუ კატალოგში საინტერესო თუნდა ჩავინიშნოთ, რომ ხო, საინტერესო ობიექტია, მაგრამ ბოლომდე Dyson-ის სტრუქტურათ ovar-ა, ამას გარკვევაჭirdება. იგივე შეიძლება ითქვას პულსარებზე. პულსარის პულსარს გარშემო თასсахად რგოლი უნდა იყოს 1 წალი, ან 2, გაჩნიეს როგორც რეალებს, ესე. და პულსარების შემთხვევაში ა მე რო მაგალითთუნდა მიიღება დაახლოებით ნუ პულსარების რაც ჩვენ ვიციტყოს თვაში განაწილება სამყაროში ცოტა სხვანაერია ამიტომ არც თუ ისეთი პერსპექტიულია პულსარების ამბავში ძიება მაგრამ არც ბოლომდე უპერსპექტივო არ არის 130 პულსარის მონიტორინგი შეგვიძლია თუ 15 წუთიან იმას ვაკეთეთ ექსპოზიას და თუ 40 წუთი 40 წუთიან 320 პულსარს ეს უკვე მსხრაგნით უდა და თუ კიდე მეტის, კიდევ მეტის, ანუ ამის გას და შეიძლება, ანუ რაც უფრო დიდი ხანი უყურებთ ცალს მith უფრო მეთ მith უფრო შორს წახვალ ხედვაში, გეიგეთ? ა ამის qua მინდა. ხოდა კიდევ რა შეიძლება იყოს, ანუ ის რომ დავაფიქსირებთ ეგეთი მეგასტრუქტურა ამ ტემპერატურის, დაუშვეთ 4000°C-იანი, საინტერესოა. საინტერესო მეტად უფრო 4000°C-იანი ვარსკვლავები არსებობს, თუმცა ვარსკვლავების ანუ ხომ და გავარჩიეთ მე ერთმანეთისგან ეს ვარსკლავი ეს 4000°C-ი აქაც არის იქაც არის მაგრამ ვარსკლავია თუ არა ვარსკლავს ძალიან ძალიან სპეციფიური სპექტრალური სურათი აქვს დეტალებში არ წავალ რა მაგრამ ისე გეტყვით ანუ ვარსკლავი ან ხო 4000°C-იანი ვარს ან 3000°C-იანი რაც გnebავთ ნებისმიერი ტემპერატურის სადაც ვარსკლავი არსებობს ა 8000 წელი ნიარ არის როგორც ეს, მაგრამ 4000 წელი არის. ვარშავების, ასე ვთქვათ, გამოცხიებასში ფერების განაწილება სრდას სვანაერია ვიდრე აი ამ მეგასტრუქტურდან მეგასტრუქტურიდან იქნებოდა. ამისი სპექტრალური სიხრატი აბსოლუტურად სვანაერია. ამიტომ იდენტიფიკაცია შეიძლება არის თქმა რომ ეს არ არის ვარშაველი, ცალსახად და ასევე, ასევე შეიძლება თქმა ეს არ არის მტვერი, მტვერი შეიძლება გაცხელდეს გამოცხიებას და ამ შემდეგ. ამიტომ ესე იგი, იდენტიფიკაცია შეიძლება ამისი. ეხლა უფრო შეიძლება დაიწროვდეს იდენტიფიკაცია, ანუ უფრო უფრო შანსი გავზარდოთ, რომ ეს მართლაც ის არის, რაც ჩვენ გვინდა. ესე იგი, ნებისმიერი ობიექტი, რაც არის წონასწორობაში, აი, მათ შორის თுகნებავდა ეს მაგიტეც. ჩვენი შეხებაც. ბოლოს წონასწორობაში არ არის. ის არის წონასწორობის ახლოვაში, ყოველთვის ირხევა. ნებისმიერი წონასწორობა არის არის صورас რობი სიახლოვეში შევulis რხევა უბრალოდ რხევა ანディთი მანძილეთ ამპლიტუდით როგორც მომთხოვნე ამ პატარა მანძილეთ ამპლიტუდით ეხლა რხევასაც გამოიცეს ანუ ანუ მარკეტოთი ახლა შუა შუაში არის ვარშავია პულსარი მის გარშემო რგოლი ეს რგოლი თ პირობიდაც ესე მარტივად რა თქვა თქვა გაიწია რგოლმა გაიწია მარცხნივ მარცხნივ ვარშავი მეზიდავს მარჯვნივ წამოვა და ინერციით წავა ისევ orem khares ისევ წამოვა ნუ დაიწყებს რხევას ანუ რხევა უპირებოთ მონაწილეობს აქ Okay. Da turkhe opirobat monatsileobs. Mašin. Merkhve sistemas čevro muqurot, esati esati sametsniro toalit čevkhot ekhlam kolapers. Amusteba zarasainteresu rame. Rom rats upro, rom tu es kheuli čven gviakhlovdeba, om merkhve nišnas čven ken modis, rame mere čven gan midis. Tu es kheuli čven gviakhlovdeba, am s kheuls vkhedavt upro isper. Isperi peris ken tsatsvleburts. მიუხედავად იმისა, როგორია ეს სერიალური, ანუ аутенტორი ფერი, аутенტორი ფერი. და პირიქით, თუ ჩვენ ქშორდება, იქით იქით ამ დამკურებელი. დავინახავთ უფრო წითელი ფერისკენ წარაცლებულ ფერს. მარტივად რომ თქვა, თქვა, აქვს ლურჯი ნატურა. და ვიღაცამ ძალიან ცრაფად ისროლა ჩემგან. თქო ეს სიჭკარი მაგალითი უნდა იყოს. سينатლესთან მეტნაკლებად არც ისე ახロス, მაგრამ არც ძალიან შოუებს. მაშინ მართლა შეიძლება დავინახო როგორ წითელი ფერი. та перикетс იტალირომი იყოს ჩემკენ ჩემკენ მორბოდეს როგორც ისფერე ეს რას ნიშნავს ეს ნიშნავს იმას რომ მეგასტრუქტურების ზეباشი ახალი ერა შეიძლება გაიხსნას და და უყურებთ იმ ობიექტს და ხედავთ რომ ფერი იცვლება ამ ობიექტთან ანუ უბრალოდ უბრალოდ კი არ იცვლება რაღაც პარამეტრები ალბათ ფერი ხან ციტელია ხან ლურჯია ხან წვანია რაღაც და მე მე პერიოდულად მეეორდება ეს არის ერთ-ერთი მთავარი ხელწერა რაც შეიძლება მეგასტრუქტურებს გონდეთ ამ ტიპის მეგასტრუქტურებს ანუ როგორც ვთქვი სფერო შესაძლებელია იყოს იმიტომ რომ მონოლითური სფერო სფერო ვერ გაუძლებს იმ გრავიტაციას რაც აქვს პულსარს ან თუნდაც რაქוי პულსარს არ ჭრიდება სფერო ვარს კლავს ერთ-ერთი ვარიანტია რომ მონოლითური სფეროს მიმსგავსება შექმნა არის რგოლების კომბინაცია და რგოლებს უკვე ეს პრობლემა იწყება რგოლები აუსება დაიწყებენ ხევას მიახლოვეში периодულად და ეხლა ერთის არ არის რომ პერიოდული ანუ რომ ცვალებადი ვარსკვლავების ასტრონომია არაკომდეს ასტრონომეში ახსენებს თითი დარგი ეს ამ ამ ვარსკვლავებს ქვიათ ცეფეიდები ცვალებადი ვარსკვლავები აი ნათლაკნაჩვენები რო არის ეს ისინი არიან ეს ეს რა არის როცა უყურებთ რაღაც ვარსკვლავებს ზოგიერთი ვარსკვლავი ეს ნუ ეს ძალიან ეს არ არის თვალით არ ჩანს პირდაპირ მაგრამ გამზომი ხელსაწყობით ჩას, რომ ნუ უფრო ფერგრთალდება რაღაც დროის მეરે ისევ აინთება, ვერი ისო ფერგრთალდება, ესე კვაზი თითქმის პერიოდული ხასიათი აქვს ამ ამ პროცესს. და ამისი მისე თურმე არის რა, აიქს რამდენიც კარგა ჩანს აქ. მაშა. ხარჯობა ოდნავ ჩალო. ეს თვალით რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა ესეთი ძალიან გადიდებული მასშტაბია, მაგრამ სუნთქავენ, პულსი რებენ და პულსი რებადი ვასთვავი, ამიტომ ჩას ის კაბადონზე, შესაძლოა სახასიათო ზომზე, ნუ დამოკიდებული არის მის მასაზე, რადიუსზე, სიმკვრივეზე, როზოგიერტებში მჟღავდება ჩანს ძალიან კარგად. თქვი სადაც ჩანს ძალიან კარგად, ის მათვე ზახით ჩვენც მალავთ ვარსლავებს. ოღონდ ოღონდ ამ ჯერერთი აქ ფერების ცვალებადობა რა თქმა უნდა აქაც არის, ხო ხედავთ? ზდაპირი ჩვენケン მოდის, ჩვენგან მიდის, აქაც არის ფერების ცვალებადობა. ოღონდ ეგეთი გამოყენებელი ვერ იქნება ვარსლავებში. ამის შეიძლება შეიძლება да, э, э, тоეობრივი ტიპის, ანუ რაც კი გამო გამოკვლეულია, დაახლოებით 100 წელზე მეტია უკვე მიდის კვლევა цვალებადი მასკრობების. ა პერიოდი ამ цვალებადობის არის, ну, შემთხვევითი წუთიდან 2 წელი მაქსიმუმ. ეგეც ესეც 2 წელი ძიტეში არის ახეველი წელი ხოლმე, მაქსიმუმ. ა ამ ობიექტებში რა ეს მე ახლა ვлаპარაკობ. ანუ რგოლები, რომლებიც ირხევიან. იქ შეიძლება იყოს დღეები და მრავალი წელი. მრავალიათობით წელიწადში მეორეს ანუ ეს არის თავარი ხელთან ანუ ორი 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 თავარი განასხვავებელი იდენტიფიკაცია რომ ეს არ არის ცვალებადი ვარსკვლავი. ჯერ ერთი ფერების ცვალებადობა არ აქვს ვარსკვლავს ისეთი მკეთრი როგორც ამას ეკნება და მეორე პერიოდი იქნება გასხვავებული ძალიან ძალიანთან. ისე არა. ხო? ამიტომ ასე ვთქვათ ეს მიმართულება ეხლა ნუ წესთუნდა დაიწყოს ნელა ამაზე ფიქრი როგორ შეიძლება ამის ჩვეულებრივი ტელესკოპი ამ ლაპარაკებს ჩვეულებრივი ეგეზომი გრაუნდ-ბეის ტელესკოპები რომლებიც დაინსტალირებული არიან დედამიწაზე და ოპტიკაში იყურებდნენ ცაში. და მეორე რითიც დავიწყე, მეორე ტიპის არტეფაქტები ეს არის ფონოიმანის ზონდები, ფონოიმანი მათემატიკოსი იყო, ფიზიკოსი კომპიუტერული მეცნიერების ერთ-ერთი დამარსებელი. მას კონდეგითი იდეა რომ ყოველს ოპტიმალურია იყოს კოსმოსში გაშვება თვით გამრავლებადი რობოტების. ან რობოტი რომელიც როას გაჩნია AI ანუ რაკვია ა რაკვია რაც არის ხელოვნური ინტელექტი და შეაგროვებს საფუძვლით რომელი პლანეტაზე და დაჭდება შეაგროვებს ნივთიერებას ჭკვიანურად ააცोपს თავის ასლს და დაუშვებს მერე ის ის ასლი თავის თვით ორმაგდება ეს თავის თვით და ესე ორმაგდება და ესე ითვისებენ სამყაროს იძიეს თავისთვის ძალmagaria იმიტომ სამყაროს ათვისება შეიძლება ამ გზითაც ან თამოგზაურობენ თანითვისებენ და ესე იგი ეფექტურობა აა აღმოჩნდა მაისურავ რაბდერიმეცლის સિנანდელი ეს არის კლევა ამასთან ეფექტურობა გაცილები დიდია თუ ეს ზონდები იქნება ეს სამეცნიერო ერთი ერთი შეხედვით იქნებიან ძალიან პატარა მიკროზომი ახლა ნახოთ მოკლეში ნახსი როგორია თან მათი აღბაშენაც შეიძლება ეხა როგორ ანუ ეს ზონდები არ უნდა აგროვებდნენ ნივთიერებას არა პანეტაზე სადღაცას თვარეზიანსadmе ამ პედაბირ космоში космоში არ ის ნივთიერება ეს არის ყალბადიან სხვა თქვენ ტრვის ისინიც არსებობს რა ქვია ისლავულები არსებობს უბრალოდ ისლავლებსაც გაზია გზათ მიდის ეს მიკრო მიკრო რობოტი მიprinავს მაღალ სიჭკარით და ეჯახება მას ნაცილაკები თუ ეჯახება მას ზან მაღალ სიჭკარით ნაცილაკები ეს ნიშნავს რას რომ ორი თქვენ ორი ნაცილაკეთ მესო ძალიან დააჯახოთ იქიდან ამოყwrit ელექტრონებს ბუნებრივია ან მოახდება თიონიზაციის. ეხლა რა რა გამოდის? ყველაზე უფრო გავრცელებული ნიუტერია, თქვა, სამყაროში არის ხალბა. თუ ძალიან დიდი სიჩქარით დაეჯახა ამ ხალბას ვიღაცა, იქით და რმოაგდებს ა ა მოყრის ელექტრონს ამ ხალბას ატომიდან, ხა ხალბატი გახდება უკვე პროტონი ერთი წალი. ხალბატი ხო ვინ არის? პროტონი, მის გარშემო ელექტრონები. ელექტრონები თმოცილ და დარჩა პროტონი. ხო? პროტონი არის დამოღწული ნაწილაკი. და ფიზიკის კანონი ამბობს რომ თუ დამოკვული ნაწილაკი აჩქარდება, ის აუსებად გამოასხივებს. ეხა რატო უნდა აჩქარდეს? გაჩერებულია თავისთვის. იყო თავის კოსმოსში გაჩერებული. ნუ ეს საშუალოდ გაჩერებული. აკადემნი ვიღაც დაეჯახა. ანუ იმენა აჩქარა. ანუ ვერანაირად ამ აა როგორ თქვა ამ პროტონის ა მიერ გამოასხივების ეკრანირება ანუ damalva იმ ცივილიზაციას იმ რობოტს რომელიც ძალიან ედვანსტარი არ შეუძლია მიზეზი არის მარტივი ფიზიკის კანონი ანუ შეიძლება რაღაცნაირად საღაც რაღაც ჩამალოს მაგრამ ეს გამოსხება მეორე თერმოდინამიკის მეორე კანონის გამო გამოჟონავს სადღაცას გამოსხება გამოჩნდება შეიძლება ჩვენება რომ ეს უნდა ასხივებდეს თელ სპექტრში ელექტრომაგნიტური გამოსხივების ელექტრომაგნიტური გამოსხება ქვია აა დააცקבული რადიო გამოსხივებიდან ჩვენ ყოველდღიურობაში რომ ვიყენებთ დამთავრებული ოპტიკურ გამოსხივებას, ხირუს აიხლარ რითიც ერთმანეთს შეედავთ ჩვენ ყველანი და გაგგრძელებული რენტგენის გამოსხივებაც და კიდე იმის ისიქით ელექტრონული gama გამოსხივებს. ყველაფერი არის ელექტრომაგნიტური გამოსხივება. તો და ეს ეს თუქოთ მიკროზონდები, რომლებშიც დაიჭახებიან იმ შესაძლებლოთ ნიუტერების, ვიღაცას დაიჭახებიან იმ ტვერს კოსმოსურს ან ატომს, ყველავანში ტვერის ხატომების გახ შედგება. აუცილებად ჯერ იონიზირებას მოახდენენ იმ სიჩქარეებში და მე რე કોઈ იუნიზირებული ანუ დამოხტული ნაწილი აქვს თომაზ როს აჭკარებით გაჭერებული იყო და აჭკარდა ესე იგი აჭკარდა unda გამოასხივოს და თუ გამოასხივებს მაშინ ეს ზონდები გამოასხივებენ მათ შორის ხილოს sinarcles-ს და ამის დაფიქსირება შეუძლია ჩვენს ასე ვთქვათ ჩვენ ჩვეულებრივ ტელესკოპებს ეგ არის მეორე ტიპის ცივილიზაციისთვის Ну, зона онда იყოს ჩვენება შეიძლება, რომ зона онда იყოს ყველაზე ოპტიმალური, რომ იყოს ათვისება სამყაროსი, зона онда იყოს რაღაც миллиმეტრი, максимум миллиმეტრი. ეს ამ უცხურია, ხო, rato онда იყოს. თითქმის გონიერო დიდი онда იყოს. არა. ან მიკრომეტრი ან миллиმეტრი, დაახლოებით. აა და და რა ხდება მაშინ? წარმოიდგინეთ, თუ ზონდები რეპლიკაციის განისტიან, ყოველ 1 ერთი ხდება 2, მეორე იმათქენ 1 ხდება 2, ესე. გამოსხება онда იздеბოდეს ძალიან სწრაფად, ამას მეზახით ექსპონენციალურად ზრდა ასანო ანუ თუ ჩვენ საზე ვიpowets რაღაც უბანი რომელიც ხდება кашкаша. როგორც თვანათლი ხდება кашкаша უცნაურად. ყოველ რაღაც ძროის მე ორი მაგდება სიкашкаში. პირდაპირ ორ მაგდება, აი პირდაპირ ორ მაგდება რაღაც ძროის მე. მე იგივე ძროის მე ისევ ორ მაგდება, რაც იყო იმის ორ მაგი. მე კიდევ ორ მაგი, ხო? ეს არის პირდაპირ ეს ინდიკაცია იმისი რომ ეს არის ფონო იმანი ზონდი. და კიდევ ერთი საინტერესო ის არის რომ ეს პირდაპირ არის რომ ამ ზონდებს საერთ საერთასთვისება აქვთ ამ გამოსხივებას რომელიც ასტროფიზიკურ წყაროებში შეუძლებელი აღსებობდეს რომ რაღაც სიხშირეებს უბრალოდ არ უნდა იყოს გამოსხივება არანაირი თან ეს პერიოდულად დაალაგებს სიხშირეებს ჩავარdna უნდა იყოს ხო მაგრამ ამას ჩვენი ტელესკოპი ვერ დააფიქსირებს ამას პროფესიონალური ტელესკოპი დააფიქსირებს აი ვახსენე ჩინური ტელესკოპი მაგრამ შეუძლებელი ტელესკოპი დააფიქსირებს დააფიქსირებს ამ გამოსხივებას მის Armas I am zones mostdevs gamaskhyeba daq'ebuli radioidan damtavrebul uh, riendgenamde. Da gzasheari optikas khirulits, aim khilos daafigsirabs. Dalakha sheudzlia. Dalakhme 60 parsekande. Da 60 parsekis iradiusis sfero, es ari sfero no mers potavsebulia 2800 warsklane. Kho, sakmot karqi perspektivuli isari, rakvia riskhuia. 2800 warsklavis zonashi monitoringitsis. Ara? და თუ მესამე დონის ცივილიზაციის ეკუნის ეს ზონდი მესამე დონის შნაუს იმას რომელიც მეორე ხორა იყო თავისი ვარსკვლავის როენერგიას იყენებს და მესამე არის ვის იყენებს საკუტარი галактиკის ჯამური ენერგიას ანუ галактиკაში რო ყველა ვარსკვლავი 100 მილიარდი ან მეტი ყველა ყველა ეს ენერგიას იყენებს მაშინ თუ გადა თუ ის ცივილიზაციანუ ის ზონდი ეკუნის მესამე დონეს მაშინ იმას შეუძლია ჩაიხედოს ჩვენ შეგვიძლია ჩავიხედოთ ეგეთი ზონდები ზეゼბოთ ე 1.717 მეგაპარსეკის მანძილამდე. რაც ნიშნავს 60 galaktikas. ანუ 60 galaktika ცოტა არის, თორემ იცი რომ თითო galaktikაში ასობით მილიარდი ვარსკვლავი შეიძლება იყოს. არა? Да, რა შეიძლება იყოს პერსპექტივა მაგალითადს. იგივე საქართველოსში. აი ხა საქართველოს მაგათი სოფლებანკმა აჩუკა. ამ ალბათ ისაც აჩუკა ისენი აგენტები გამოდიან ახლა. აჩუკამ ძალიან დიდი ტელესკოპი 1.9 მეტრანახევრიანი ტელესკოპი ეს არის სუპერ თანამედროვე ტელესკოპი რომელიც ჯერ არ დამონტაჟებულა უნდა დაამონტაჟდეს და ახლა მეტრანახევრიანი ნახევარ მეტრიანია და ახლობიტ იქამდე მეტრანახევრიანი ნიშნავს დიამეტრიში უკვე 3 ჯერ მეტს 3 ჯერ მეტრი დიამეტრიში ნიშნავს ფართობში მოგებას 9 ჯერ ანუ ძველი ტელესკოპი თუ დაუშვათ თუ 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 ძველ ტელესკოპი ჭირდებოდა 9 წუთი ექსპოზიცია ეს ეს 1 წუთი გააკეთებს იგივე. ხო? ამიტომ პერსპექტივა ძალიან დიდია. არა? და შეიძლება ითქვას რომ აი მათ შორის საქართველოსიც ეს ეხლა ამჯერ აკეთებენ იკაბასტუმაში აკეთებენ იმას რა ქვია აა დომ როგორ არის ქართულად. გუმბათი, ჯერ აკეთებენ გუმბათს, სპეციალურ გუმბათი ჭირდება ამას, თა ისეთი უბრალო არა. და ესეც 300-აც თავის თვითონ სპეციალისტები თვითონ დაამონტაჟებენ. ნუ ფაქტობრივად ქჩუქნიან. და იქნება სერიოზული, აი იგივე ამ დარგის, სეტის დარგისთვის ძალიან სერიოზული კლევები. და მას მე რაც 300-ს ამობხომ მე ახალგაზრდებს ყოველს ვეუბნები რომ აი ეს მომავალი მართლა მართლა თქვენია. ა მაგრამ ესე იგი რა ხდება რომ მე შეიძლება ხო შეიძლება რაღაცა მე შეიძლება არი პრინციპი არის პოფნება. მისტერ ბარუ გიტითან დიდი პუპუნება. ოღონდ ამას ამ ამ თერმინს პოლიტიკოსები იღებენ ცუდად. ჩვენთვის ცუდად, მათთვის საზიგად არ ახამ პუპუნება, ჩვენ ხო სანდო, ჩვენ მაგდენია შეგვიძლია და ამიტომ მაგარი ეგრე არ არის. თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ რას? მაღალი. აა თუ ჩვენ გვინდა ჩვენ საქართველო გვინდა ვიყოთ სამყაროს ნაწილი. ხოლო დიმისგან რა ხან რა ხან ცო პატარები ვართ, მოდი მეც შეიძლება არ ვაკეთოთ და რაღაცა. ეს არის ისეთი ტყუილი, ესეთი აბსურდი, ისეთი სისულელი. რომ Brot ამაზე ამაზე ლაპარაკიც არ მინდა. მეცნიერება არის ფუნდამენტი ყველაფრის აბსოლუტურად. მათ შორის იმის მათ შორის იმ ადამიანების მისწრებიან, რომ მეცნიერებას როლი არ აქვს არანაირი. მათი ფუნდამენტია ეს. უort ვერ ხდებდიან სამცხარდ. და მოკლედ დიდ მეცნიერებას ჭირდება როს ბერზნები ამყოფნებინ ჭირდება მოცალეობა. დიდ მეცნიერებს. მოცალეობას კეთილდღეობა. კეთილდღეობას ევროპა. მადლობა. ველით მაგუბა. გისმენთ. ანუ მე ვაინტერესებს ჩვენ რა შეგვიძლია რა გავაკეთოთ რა ამ მომენტში. აი ზოგად მეცნეებს გასაგებია, მაგრამ აი სიტუაციაზე მოყარული თუ არის ვინმე და შეუძლია რა მენ გავაკეთოს. მაგ ნელა. აი გურჩი გისის, გითხევა. აი და სხვა ხო შეგვიძლია სტუდენტები სტუდენტებს ინტერესი, ანუ ანუ კლევა შეუძლია სანაც დაიწყოს. ანუ, სხვაში რა ზგული გაჩნია. ანუ, ამ ამოცანები საკმაოდ ბევრია. მე რაღაც გარკული კლასის ამოცანებში მუშაობ, მაგრამ ამ ამოცანები კიდევ სხვა ტიპისაც არსებობს. როცა, თქვათ, დემონტაჟდება ეს ტელესკოპი, აქ ჩვენ გადავჭით და რაღაც ისულები არ შეიძლება მეზობლმა. აა, კარგი იქნება, მაშინ ახაც შეიძლება რაღაც სეროზული კლევები წავიდეს. სერიოზული თან, საკმაოდ სერიოზული. ამ dark-ში თან ეს dark ეხლა იბუძებს. აი ხბედა გადა დღე დღეზე გამაგვიძებულია უკვე უკვე დაიწყო დაფინანსება საკმაოდ სერიოზული თემospherioში ამერიკაში ناسამ ესე იგი 30 წლის შუალედის შემდეგ 25 წლის შემდეგ პირველად დაიწყო გაცემა гранტების ამ მიმართულებით set-ის მიმართულებით ამიტომ ამიტომ ეს ნიშნავს იმას რომ უფრო და უფრო მეტი აგენტები გეყოლება და გაგაფინანსებენ ალბათ იქიდან ხოდა ანუ ხო რა ვიცი საბედნიეროთ რაღაც აი მაგას ნიშნებს ანუ კლუბებში ჩართვა შეიძლება დღესვე აგე გუერჩი უთხარი მეთქი ჩართულიე სტუდენტი ერთი მინიმუმ ხო ა მე მაგერზე კითხო აი პულსარების გარშემო პლანეტებზე ეგზოპლანეტებზე თუ შეიძლება რომ გონიერი ორგანიზები მოઉწებნოთ მან დაი იმ რგოლებში და იმ საფყლოს თუ არ დაემთხვა მაშინ შასია რაკი პლანეტა ინვანატა გონიერი მოცემ მას მე მე კარგად მითხარი გონიერი მოვზებნოთ თუნდაც მარტივეს არ გინდა გონიერება ხო გონიას ვერ მოძებნი თვითონ არ არ მივიდა იქ ანუ თუ მოახდინა kolonizatsiya კი მათ უმარტივეს შეგuzzle კი არა მაგას არაკეთებს შენ არა ხო ხო და ანუ ჩავწვალოთ რომ აი იმ ორ გოლს გარეთ არის ეს პლანეტა მაშინ რა მოხდება ანუ ენერგია საერთოდ მიიღებს უცალი ხო ეს ძალიან კონკრეტული discreto გოლზე არ უცალებს რა ქვია ანუ ენერგიას მაგას ხომ არ გამოაცებს ეგ ათქვი წაღა შეიძლება ორი გოლი იყოს შეიძლება ერთი გოლი იყოს ორი ნუ აი ესე თუ არ ხდება ეგ планеდა საიდან მიიღებს ეგ планеტას საიდან მიიღებს არა ანუ თუ ოღონდ ის ექსოპლანეტა ვინ არის ანუ ეთვას ტიპები არიან უკვე მისულები არიან მაში ვერ მიიღებს თუ არ ხდება ვერ მიიღებს ხო თუ არ ხო ოკეი ოკეი მე გავიგე რა კითხო გავიგე ესე იგი ესე იგი გამოსخيება ძირითადადში რადის თავარი გამოსخيება არის იმ კონაში იმ მეცა ხო ესე იგი საქმე ისაა რომ ძირითადად მოდის აქ მაგრამ გამოსხება გარეთაც არსებობს უფრო სუსტი მაგრამ სიოცხრისთვის დამაზიანებელი ისიც არის იდეაში მაგრამ ჯამური ენერგია მაინც კონაში მოდის ასე რომ თუ იმ ცივილიზაციას უნდა unda gamoiqenos auseba arbis gar chemato arian kai kaiponts ch arian kho raga tsar golbs ers golbs da amontazheben da uqve meotden tsivilizatsie Kho kaiponts ch ari ki batona adloboz sheizloba itkos av turbo naset dikit khomoks a rashi sa zlobe yeknevat meotkhedonis tsivilizatsias ano mesametdenis tsivilizatsia uqve tavis galaktikashie axdens energetikuli potentsialis tehnologias meotkhedonis uqve sva galaktikebsits gadis kho მე ოთხე და შეგვიძლია თქვათ რომ ალბათ რას ამყაროს და თუ მე ოთხეს არსებობს ჩვენც უნდა ვიყოთ იქ გარეული იმ საკნებში და მაშინ ჩვენ თუ უნდა უნდა ვხედავდეთ მაშინ ესე მგონია ალბათ მე ოთხე და არ არსებობს ალბათ როგორც გაკვირობად ისე გაუბნება ხო ну დღეს არ არსებობს და ხვალ თუ არსებობს კი შეიძლება შეიძლება მიღწევადი შეიძლება იყოს აჰ ხო მიღწევადი ალბათ არის ნა რა რა ხონდა დრო სამ მიღწევის ანუ შე შესაძება შეიძლება მაგ დროების რამდენი რა როგორია დრო ან გეტყვით პირველ დონეს ჭირდება 1000 მეორე დონეს ჭირდება 3000 მესამე galactic-ურ დონეს ჭირდება დაახლოებით 100 მილიონი წელი. სულ ცია დიდი 100 მილიონი წელი, 100 მილიონზე მეტი არა. და იქ ეს პატარა დროა, იმიტომ რომ galactic-ის ხარوانه არის 10 მილიარდი, საშუალო galactic-ის რომელა 10 მილიარდია. 100 მილიონი ძალიან პატარა ამასთან შედარებით, ხო? და კოლა გალაქტიკა რომ დაიფყროს ხო არა დიდი დრო დაჭirdება. სავარაუდოდ შეიძლება სამყარო სამყროს დივოლონება შეიძლება შეიძლება არ იყოს. უფრო ხალ ზანისება მო ზეピრატ ნახვა უნდა. შეიძლება არც იყოს სამყაროს დივოლონების დრო რომ იმან მიაღწიოს მა ამ დონეს. იმან კითხვის ნიშანი მაქვს, არ ვიცი. მადლობა. ან ტრიტონ, აი ამ დაისონი სფეროს ან გოლის შესაძლებელი ჩვენ გვინდა რომ ჩვენც ავისვენოთ. აა ეთქვით რომ რაღაც ხარჯებსთან არის დაკავშირებული, რა, მაგრამ მაგას რა პრობლემები შეიძლება მოიტანოს მაგალითად ცივილიზაციისთვის? იმიტომ რომ, როგორც ჩვენ ძალიან დიდი გრავიტაციის ქონე ობიექტს ვუროთ, ვაშენებთ, ანუ წარმოიდგინეთ პლანეტებს ვანგრევთ, რო გრავიტაცი და მასა ვიღოთ, თუმცა შეიძლება სხვა გრავიტაციულ ობიექტს რა, ანუ მაგის არსებობა საერთოდ შესაძლებელია რამე პრობლემები იყოს დაკავშირებული თან ციცოცხლესთან. შესაძლებელია, შესაძლებელია დაკავშირებული იყოს პრობლემებთან. აა და შესაძ დაკავშირებული იქნება, იმიტომ რომ მაგალითად э, тромбелия, რომ იუピტერი არის სანაგვე ყუთი. იუピტერი რომ ყოფილიყო უფრო ახლოს, სიესლავიერ გაჩდებოდა ნიძას. მეტად იუピტერი სანაგვე ყუთი რატომ არის, რომ უმეტესობა აステროიდების ისტორიულად რაც კი რაც არ ჩამოყალიბდა მის სისტემა მოფრინავდა მის სისტემისკენ, ვინედანი იუピტერი ძალი ამ ძიმე იყო. მზეც ხოთ შურის, მაგრამ ხო პლანეტებზე მაგ პარაკე. ზიდა შორს. винаდან იუピტერი ძალიან ძვიმია ის იზიდავს ყველაზე უფრო კარგად მაგრამ ამიტომ ყველაზე მეტი ასე ვქოქოსმოსური ნაგავი რომელიც საშიშია ჩვენთვის იყრება იუピტერში აი იუピტერი ახლorro ყოფილიყო չაიყნებოდა იუピტერში მაგრამ ჩვენ სიახლოვეში შე ანუ ვიღაცა ჩვენს მოკვდებოდა და აქシოსლე აუ უბრალოდ არ არ გაჩნდებოდა ამიტომ იდეაში თუ ის სივილაცია თვლის რომ მოხვetos თავისკენ თელიმასა შეაგროვოს ბოლოს ასე ვქოქოს თავისი სისტემის პლანეტარული სისტემის ეკოსისტემას პრინციპში ანგრევს. მაგრამ მაგრამ ცივილიზაცია ხო რა შეიძლება რომელი მეორე დონისაა ხო? მას უნდა კონდეს იმისი უნარი, რომ ეს ჩვენც ვანგრევთ ეკოსისტემას როგორც წესი, მაგრამ ჩვენ ხო გვაქვს უნარი, სხვა საკითხია, ვაკეთებს თუ არა, მაგრამ უნარი ხო შეგწევს, რომ ეკოსისტემა არ დაანგრევთ და ისე ავაშენოთ ანუ სისტემატიზაცია მომახდენთ თქვა დღეს თუ შეხავთ რაღაც სხვაგან უნდა تخე გამაშენოთ ხო შეგვიძლია მე როსაკი ხეა ვაკეთებს თუ არა მაგრამ ამის იუნარი გვაქვს დღესアドレス არ შევიзло რაღაც ეკეთი და დაახლობით ეგეთი იქნება უსებად იქაც იმ ცივილიზაციაში რა თქმა უნდა პირველი ანუ შენ თუ ვიკიდან მოხოთე ყველაფერი ესე იგი რაღაც სისტემა შეცვალე ამიტომ ანუ გალაქტიკური ეკერა და პლანეტარული ეკოსისტემა სხვანაირია უკვე და შეიძლება საშაში გახდეს შენ თუ იქიდან მოაცილე იუピტერი ალბათ შეიძლება ღილდეს იუピტერის მსგავსი მასიური დავტოვოთ დას ყველა ყველა სხვა მოხვედოთ. მაგრამ ის სხვაც გამოიწოს რაღაცას, ანუ დარცხნებული ვარ საერთო გრავიტაციული სიურათი ხო შეიძლება ამიტომ რა თქმა უნდა შეიძლება. კი. აჩორის თუ ისფერო შეიწოს ყველა ენერგიას ჩვენს უკან იქითი მათ რა აღარ ჩევოთ. რომელიც მოდებს. რა შეიწოს? წარმოუდგენლოთ რომ გვაქვს ჩვენ ესფერო გაქცევული, ჩვენი დიუს ჩვენი ორბიტის რადიუსის ცოტა ოდნავ დიდ. ხო და ეს მთელი ენერგია რასაც მზე ასხივებს ჩვენ ვიღებთ ანუ ეს сфеრო ხო ჩვენ ვიღებთ ამას იმის იქით ეს ენერგია იმის იქით პრობლემა არ არის მზეს ეხლა რა როლი აქვს იქ იქით არაფერი როლი არ აქვს არანაირი როლი არ აქვს არა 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 და კანკურობლისთვის ეხლა ჩვენ თვალით რომ უსფათ სირიუსი ჩახრეს და ვიღაცა სირიუსი გარშემო აგოს მეგასტრუქტურა ნუ დიდი არაფერი ნუ იქ აღარ არის არა ჩვენ დავხტება გული რომ სირიუსი აღარ არის ისტორიულ სისტემას გულის ხო ჩვენთან ვინ ჩვენ ვართ მართოთა და არა, ციცოცხლის არ გულისხმობთ, არა, საყვანაერად არ ვიცი. აა, გამოსخي ანუ გამოს ანუ გამოსخيვება რომ შეცვლი, გამოსخيვება რომ შეიცვლა, ეგ ეს ეკოსისტემის ნაწილია, აბარა, ეგ ეგეც მიგulisხნე. მარტო პლანეტების მოყრა და მიყრა არა. სრული სურათი შეიცვლება, ნამდვილად შეიცვლება, ოღონდ ოღონდ თუ შენ რა-შკალაზე შეგიძლია ოპერირება, იგივე რა-შკალაზე შეგიძლია მანევრირებაც, როგორც წესი. ამიტომ ეგ პრობლემაა, პრინციპში გადაჭრადია. ოპერირება თუ შეგიძლია მანევრირებაც შეგიძლია. ხა დღეს რომ შეხავთ ჩვენ ახდაც შეგვიძლია რომ ტყე გავაშენოთ კიდევაც. უბრალოდ მეურსა კეთხე არ ვაკეთებ ხშირად, მაგრამ. ნო, ეგ არის. კიდე თუ დავუშვათ ისეთი ელემენტებისგან არის ციცოცხლე, რომელსაც ჩვენ როგორ ვხედავთ, და ვერც არც 11-ე-დან არ გვაქვს. ასევე შესაძლებელია რომ ეს სფეროც კონდეს დავუშვათ რაღაცა კამთარული ცივილიზაციის გაკეთებული, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ და ვერც ვცნობთ. რა რაკონდეს? ა, სფერო იყოს სვანაერი? ეგ შეუძლებელია და გეტყვი რატომ. ესო ფიზიკის კანონია, თუ გინდა utilizacia Varskowis ენერგიის, Varskowis ენერგია არის ის თილაკი, რაც მოდის იქიდან. მისი უტილიზება ნიშნავს იმ თილაკის დაჭერას. როგორი manifierepam დაიჭირა შეიძლება არანაირი არ აქვს, თუ დაიჭირა უკვე მეორე კანონი ჩაერთვება ამ საქმეში და აუსებათ კათფება და ასე შემდეგ. ფიზიკის კანონია. ანუ ეგ არის უნიკალური მომენტი, ჩვენ ჩვენი ან ამ ძიებაში უნიკალური ის არის რომ ჩვენ და ისინი საერთო უნივერსალური ფიზიკის კანონებში ვართ. ან ამ პოზიციდან უნდავე შევდოთ. ანუ სითბო რა დავინახოთ, მაგრამ ფიზიკურად ვერ დავინახავ. ა ფიზიკურად შეიძლება სითბო და ერთთან თუ დაინახე, ესე იგი დაინახე. ანუ არ არსობს ეგეთი სითბო რა დავინახო. ჩვენ ერთხელაც შეხედავთ, გამოსხიობთ აი ახლა სამწუწში. ანუ ყოველგვარადში დაინახე. აი დაუშვათ, ჩემს გვერდზე დგას სხვა ბიოლოგის ელემენტების სხვა ნაცალაკების სადო. ოღონდ თქვა ის შემტან აბორტი ერთმოდებს, ეგ ხო თქვი? ანუ ერთხელაც ვერ ხედავთ, მაგრამ თუ ის თუ ის ასევე stimuli-ox ენერგია მოიპოვოს თავისი თავისი პარსკავიდან მორჩა რითიც უნდა მოიპოვოს ის ხილური ხდება. ეგ არის თელი მუღამი. აკ. შეიძლება ვარშლავი იყოს, არა, ჩვენთვის უჩინარი? ოკეი, ოკეი, თუ ის ვარშლავია, საერთოდ უჩინარია, მაშინ მაღაზია არც ლაპარაკო, იქნებ არც ვიცით ეგ ჩვენ ჯინჯერ, ეგ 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 არ ვიცით. ეგ არ ვიცით. და წესით ეგ გამოცხიობა ხო ჩვენ თვალის სუხილავები უნდა იყოს. რომელი პულს არის? ანუ თვალი არ არის აუცლებელი. ლავ, თავი, თავი არის რაიმე ტელესკოპი თუ მოიზეებნება, რომელიც მას დაინახავს, რა თქმა უნდა. და ჩვენ თვალის სუხელავია ხო? ფურსა, ფურს არის ზედაპირი თვალის სუხელავა, ფურს არის ზედაპირი არის ისე ტემპერატურის რომ ის ზედაპირი ასხებს რენტგენს. რენტგენს თვალი ვერ ხედავს, მაგრამ რენტგენული ტელესკოპი დაინახავს. რა თქმა უნდა. მე მე ახლა ახლა შეგახილავთ და დავაზულებ პარაკომდით რომ პრინციპულად შეიძლება თუ არა ვერ დავინახოთ. ზაზა შეიძლება გულ ფიქროთ შესლებელია თუ არა, იყოს ისეთი ცხოვრების ფორმა, ციცოცხლის ფორმა. აა რომელიც გამთარდა, გამთარდა, გამთარდა. биологиურად биология იყო მე რაღაც მომენტში გადაიქცა ციფრულ ასე ვთქვათ მე მგონია რომ ცივილიზაცია ჩვენამდე შეიძლება მოახდინო მე მგონია რომ ცივილიზაციის მომავალი არის ციფრული ცივილიზაცია იმიტომ რომ ამისი მსავსენი ჩვენ ვართ ამ წუთში სტარლინგს აპროექტებს სტალიკი რა არის კაცო ნეიროლინგს აპროექტებს 일ონ ماسკი ანუ ჩიპი თავში twinში რაღაც უბნებში უფროთი უკე გაცემულია, უკვე ვირტხებზე გადის ზან მასიურად. ეხა სხვა შე უარი უთხრეს და პატენტებაზე, მაგრამ რაღაც ეტაპზე აუცილებლად შემოვა. ასე რომ, პოსტბიოლოგიური ცივილიზაცია ეს თიტკოს გარდოვალია. პოსტბიოლოგიური, ანუ მომხოლოდ ბიოლოგიური არ იქნება, ასავთ არ იქნება ბიოლოგიური. ანუ იქნება შეიძლება მთლიანად მოკლედ ეს არ ვიცი ანუ საერთოდ მეც შეიძლება არ გიყვარს ხოლმე იმაზე ლაპარაკი რაც არ ვიცით ერთადერთი რა ტენდენცია როგორც ტენდენცია ნამდვილად იქნება მინიმუმ 2-3 შერწყმა ერთმანეთთან დღემდე დღემდე ამის მომწენი ვარ ხო უკვე რა ასე რომ მე მგონია ის ცივილიზაცია უნდა იყოს ცალსახად პოსტბიოლოგიური ოღონდ როგორი კონტენტი ექნება ნუ ვაიცი ნახოთ ანუ რაღაცა დონის შემდეგ დავუშვათ აი სიტყვა ეს სამი დონის ცივილიზაცია შეიძლება საერთოდ არ იყოს материалы. Шела, меуроц кукэти игос, романэс ар икнеба ჩვენ ერი гагэбит эсети, ай ай асети შეიძლება ар იქс. Хо. შეიძლება იყოს кукэ визуалта схванаэри, შეიძლება. Изе каргие ам ам тем, ам тематикаში биологиების charta მინძ ძალიან, да нахут. მაგრამ ეგ ეგ биологияც ალტერნატიულიია ძალიან, ჯეჯრობით არაფერი არ აცნობი. თეორიული биология არ არსებობს, უბრალოდ. ცნება. Зонде бяхсенет, да майнტა ინტერესი. Тут შეიძლება ам зондеების садоება იმდანე და მოვიდეს. очень שבгляда на салтке а какая кетква меня квахсенем э мы сами виде им адგილамде он титкос теореულად კი მაგრამ ნახეთ ზომების კატალოგი არა ახლა გეტყვით моклет то есть какая-си бесия არის შეზღუდული თავისი energetikuli ასე сказать суратит шкалит რომელად глезი փყოფებიენ energetikuli шкалаза той ყופה بيان მეორე დონის energetik ul skalaze ეს ნიშნავს იმას რომ ისიც ალბათ ვინც ეს ზონები შექმნა თვით თვითონ არის შემქმნელები თავისებურად მნიშვნელობა ამას არა აქვს თუ არის მეორე დონის ეს ნიშნავს იმას რომ მას შეუძლია უტილიზება თავისი ვარსკვლავის ენერგია ერთი ვარსკვლავის არის თავისი ეს ძაბანპირობით ერთი ვარსკვლავის ენერგიის რიგობრივით ეს მეტნაკლებად ამიტომ საფთხეს შეგიქმის იქამდე სანამ ანუ იმდენად რამდენადაც თუ შენ ახლო ხარ ик им зонастан и себе როგორ სახელი იქნებოდი მზესთან როდესაც მზე არის საფთრი შემკნელი. ხა რატომ მოვიტანე ეს მაგალითი რომ აიქ როდესაც ეს შეზღუდვა. საერთოდ მოვიდეს მიკრომეტრი და миллиმეტრი. მოვიდა იქიდან რომ თუ მეორე დონის არის, ყველაზე ოპტიმალურად რომ მოახდინოს колонізаცია, ცოტა-ცუდი სიტყვა колонізаცია, ასე იგი შე შესწავლა სამყაროს იმ იმ თქვა ზონდების კომბინაციით თან რეპლიკეთ ბადман თან მრავდებიან. აი მშვენიერია, როდესაც რაფი რო იყოს ოპტიმიზაცია მოსანაა. აა უნდა იყოს თუ რაღაცნაირად მიკრომეტრი, მმ-ის დონის და შეზღუდვა ედება იმის გამო, რომ ის არის ან მეორე დონის ანუ ენერგია მეტი აღარ შეუძლია უკ როხან ხან მეტი აღარ შეუძლია, ის შეზღუდავს და აი მ სანტიმეტრი, მმ, მიკრომეტრებს დაადებს. ასე რომ შეზღუდვა მაინც აქვს და მათ შორის მესამე დონესაც ასევე თავისი როგორც კი აკმე მგონი ორია მაქ. მე მგონი მიკრომეტრი არის მეორე დონეზე და მმ არის მესამე პირიქთ და არ მაგს ხო ზუსტად. ან ასე რომ კი და არა, თუ ძალიან ახლო ხარ, ზღადია კი, მაგრამ თუ ხარ იგივე მასზე რაზე ჩვენ ვართ მზიდან, მაშინ პრობლემა არ არის. აა თუ ჩვენ ეძებს ვეტევთ მეორე და მესამე დონის ცივილიზაციებს რა უნდა გკერებით. აა და ლოგიკურად ჩვენი ადამიანური ცივილიზაცია ვერ დაეწევა მაგდონეს აა დიდი ხანი გერა შესაძლებლობაა რომ რაღაც მომენტში აა ისინი დაიწევენ ჩვენი galaktikis ათვისებას. რასაც ჩვენ მე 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 ის ეს ისი პრინციპი თენიარ შემოდიანაკ მომენტ ფატარ აویزیერა პამ ამ პოზიციას მაგრამ მაგრამ ვერს ვერს უარყოფ იმით რომ ჯერჯერობით არტეფაქტები ხელთან მონაცემები არ გვაქვს ასე რომ პრინციპი შეაძლებელია შეაძლებელი ეგეთი ვერსიაც განიხილება აი ამ ამ მეცნიერებაში სეტიში ა რომ თქვათ კი კი თქვათ ისინი უკვე აქ არიან მაგრამ აწtildelobero ჩვენ ხელი არ შეგვიშალან. ანუ კომოსულები არიენ და გააქურდებიან. აა როგორ ჩვენ ჩვენ ჩვიანჩოლებს რა აქურდები, დიდად იმას ხო, აწtildelobt რომ რაღაცნაირად. ღიერდა აღ bijective რაღაც ეკრა და ახლობთ. მეტრო გასხობა ძალ დიდი უნდა იყsrcset. არათემატური კითხვა როგორი პოლიტიკური სისტემაა ეკნევა ნეტავი თუნდაც მეორე დონის ცივილიზაცია არსებობს არსებობს მათემატიკური მოდელები არსებობს აა ისტორიის ალტერნატიული ისტორიის თ თემა მათემატიკური მოდელები როგორ შეიძლება განვითარებულიყო ჩვენი ისტორია რომ რაღაცა წيرة იმპერიოპაცია მომხდარიყო იქ თქვაც ჰიტლერს მოეგო ან რაღაც პონთესეროზული სტატიები წერებდა ამას და საინტერესო ის არის რომ საკმოტ არამტრადის სურათი ჩანს ოდნავ ცვლilable რაღაცა იპერპლეს ეფექტი ჩანს, მაგრამ ძალიან კარგად. ოდნავ ცვლilable რაღაცის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი მოცulis წელი მათემატიკური მოდელის ენაზე ხატია. არ ვიცით ეგ მოდელი ბოლომდე სწორია თუ არა, მაგრამ ყველა მოდელი, ყველა მათემატიკური მოდელი რაღაც ამს განსხვავრად შეიძლება რომ საკ მო საბოლოსურად შეიძლება ძალიან გასხვავებული იყოს. აკადემი გამომდინარე, ხოდა არის ეგეთი ვერსია, ვერსიებიც, რომ შეიძლება პოლიტიკური სისტემასაც აღარ იყოს რაღაც ესეთებს. ოდნავ დეტალები არის, არის. როგორი იქნება ეგ სიმულაცია, არის. მაგაში საერთოდ არ მებარ ხო? და ვორ გოლები წამოთ? ხო. კაი, კითხვა. ხო, აი როცა ამობენ მეცერებავ წამოთ, ოღონდ თუ მეცერებას არ არ მიხედავ, ვერც სენდვიჩს ვერ აღშეჭამი სინამდვილეში, იმიტომ რომ სენდვიჩიც მზადდება მეცერების შედეგად მიღებული ტექნოლოგიური მიღწევებით. აა, უკაცრავად, ერთი თემას ვფლავ. როდესაც galaktikebietmen ez ertsqmian, აი მაგ დროს რა ხდებოდა? ეჯახებიან და ვარსკვლავები ერთმანეთს ხანდახან ეჯახება წამოიქნება ertiany varsklavi, an შეიძლება შეიძლება შავხროლადас გარდაიქნას, თუმცა ჯახებაში დაგარგეს ენერგია და birtuni gakhra da ternovirtuli. Ну, моклад, is a en am Dresdregobitas chas, ert-erti zalen kargat 2, 2 galaktika, romelis ukve ertvanes dajakhebis protseschia chas kargat. Asero, ra khteba, no dide ik tkhorebas aravis ar vurchve imadgilesa sats ini ertvanes ekebian. Am tundats im galakt, romeli me galaktikis kidestan tundats. э вот система გადაეწყობა და გადაწყობა ხდება გრძელდება ძალიან დიდი ხანი მილიარდობით წელი და და ესე თქვათ ბოლოს ის სტრუქტურა რაც უნდა ჩამოყალიბდეს არც თუ ისე მარტივად გასაგებია შეჭურ თეორიულად ექსტული ემოცანაა ძა შავხროელს პირდაპირ ვერ ხედავთ შავხროელს ვერ დაინახავ პირდაპირ ნუ თუ არის მი შავხროელი რომელიც მართლა ასખીებს ჰოკინგს გამოსખીებს ხო, გავიმეორებ, კითხვა იყო, ესე იგი, თუ შავხვრელს, ან შავხვრას, როგორც ხედავთ, ის ის როგორ расფინებს? შავხვრელს ხედავთ араპირ დაპირ, როგორც ეს შავხვრელს გარშემო არსეულს მატერია, როგორც ეს მატერია ამას ეძახით აკრაციულ მატერიას, აკრაციულ დისკს, იგი დისკის ფორმა აქტრიალებს, ნელლელა იყრება, სპირალზე ტრიალებს და როცა უახლოვდება შავხვრელს ძალიან ერთმანეთთან ხახუნობს და წხედდება ძალიან. აი, მას ხედავთ სინამდვილეში. როგორც ეს ორი galaktika ეჯახება ერთმანეთს. ანუ ჯამური მასა იგივე massa რაც მანამდე იყო თუ gravitatsul გამოცხებაში იკარგება მასა. gravitatsul დიდი არაა აქ galaktikების დაჯახებაში თუ არ გულისხმობს ცენტრალური უბნების დაჯახებაში იქ gravitatsia ძალიან გამצოტდება რომ ორი ნუ galaktikების ცენტრი არის შავი ხვრელები როგორც ეს და შავი ხვრელების დაჯახება არის gravitatsul გამოცხება ანუ იქ იკარგება ენერგია კი. და gare უბნები თუ ეჯახება იქ არა. კარგით, მაშინ შეგვიძლია მოვურჩე. დიდი მადლობა. მობრძანებისთვის.